სვანების დაშინება სპეცრაზმით ცდილობენ მოსახლეობასა და პოლიციას შორის სოფელ ლიფარში დაპირისპირება. ერთ-ერთ პოლიციელსა და ადგილობრივებს შორის მომხდარი ინციდენტის შემდეგ წუხელ სოფელში სპეცრაზმი გამოიძახეს. პოლიციის ხუთი პიკაპი გამგებლის სახთან მთელი ღამის განმავლობაში პატრულირებდა. მოსახლეობა დაშინების ფაქტებზე საუბრობს წუხანდელ ამბავს წინ უძღო და ოპოზიციის მომხრე ერთ-ერთ მოსახლეზე ფიზიკური ანგარიშწორება ბიძინა ივანიშვილის სვანეთში ვიზიტიდან მეორე დღეს ის 4 პოლიციელმა სცემა. სვანები პოლიციის მხრიდან ზეწოლის შეწყვეტას ითხოვენ. Mestis municipality, Sopel Liparshi, at Gilobriwebi, Policis Mkhridan, Matashinebaze Saubroben. Iparelebist Kmit Sopel Shi, to help pick up his markis, or three automobilit spets Danish Nulebis Razmis, Hanam Shomlebi Gamuchnen. Policia gave his amicur Bidatra, near a Chadi, Amozio, the Rai, Rasgo, get policies. Gamusulangari, Tmara, Chiton Shishinebuli were to quit. Taisi Ambobero, Policia, Dala, Rahan Bobosia, Sopeli, Armotont, Sopel. Incidents in პოლიციელების მიერ ოპოზიციის მხარდამჭერის ირაკლი პირველის ცემა უძღოდა. Იფარში ბიძინა ივანიშვილის ვიზიტიდან მეორე დღეს პირველს 4 პოლიციელმა სცემა. გუშინ საღამოს კი ირაკლი პირველის ოჯახის წევრები ერთ-ერთი სამართალდამცავის ოჯახის წევრებს დაუპირისპირდნენ. Ამის შემდეგ პოლიციელის ოჯახმა სპეცრაზმი გამოიძახა. Koalitsia Kartuli Otsnebis Mestis majoritarobis kandidati Viktor Chaparidze, Iparshi Momkhtars Bidzina Ivanishvilis Mestiashi vizitis dros adgilobrivebis aktivrobas ukavshireps. ერთ-ერთი პოლიციელი და იფარის მაცხოვრებელი შეხვდნენ ერთმანეთს, რაღაც შელაპარაკება მოხდა, მე რემან გადარეკა სოფელში, იმის მშობლები დახვდნენ და მოხდა ისევ ინციდენტი. მე როგორც ვიცი, 5 თუ 6 პიკაპი იყო ასული, ნუ პოლიციელებით. ეხლა მე ვერ ვიტყვი, რომ იქ რაიმე პოლიციელებმა ვინმე შეურაცხყოფა მიიღეს, ნამდვილად ვერ ვიტყვი გუშინდელ დღეზე. მაგრამ ნუ ეხლა პოლიციელების შეწუხებული არის უკვე მოსახლეობა. შეშინებული შეწუხებული არის მოსახლეობა. იფარის პოლიციის ქვეგანყოფილებაში მომხდარს ადგილობრივების მონაგონს უწოდებენ. პოლიციელ დავით ხორგუანის ოჯახის წევრები კი ინციდენტში მათ მონაწილეობას გამორიცხავენ. Пикапი იყო მოსული. 4 პიკაპი, 4. არა. არა ადამიანს კითხეთ რა. არ მიგვიღე არაფერი. პოლიციის დამატების ძალები მე არ გამომიძახებია, ეს იმიტომ ფიქრობს მაგას რომ როშ ჯდებოდა მანქანას ნახეთ თუ არ გიჩივლოდა, მე გავიცინე შენ კი არა მე გიჩივლებთ და ზუსტადაც იმას დაემთხვა. თქვენი შვილი რა კავშირში? თქვენი შვილი რა კავშირში? არაფერ კავშირში არ არის. ცრუ ინფორმაციებს იძლევიან და იმ კავშირში. სოფელი ფარის მცხოვრებლები პოლიციის მხრიდან ზეწოლის შეწყვეტასა და გუშინდელი ინციდენტის გამოძიებას ითხოვენ.